პირველი ეს არის თავისუფლება. თავისუფლება. აი ჩვენ ხშირად გვესმის ახლა რომ ადამიანი თავისუფალია და რასაც უნდა იმას გააკეთებს და უშო. თავისუფლების ბევრი გაგება არსებობს, რა თქმა უნდა. მაგრამ ქრისტიანული თავისუფლება რას გულისხმობს? აი თვითონ სიტყვასაც რო დავაკვირდეთ, თავისუფალი. ვინ არის თავისუფალი? უფალი ძველ ქართულად ხო ნიშნავს ბატონს. თავისუფალი. აი ზოგჯერ სახარებაში მიმართვა არის უფალო უწოდებს, ოღონ უფალო არა იმ გაგებით, რომ არა იესო ქრისტე იგულისხმება იქ, არამედ ბატონო. ბატონო ეს იგულისხმება. და თავისუფალი ნიშნავს თავის ბატონს, საკუთარი თავის ბატონს. და შეიძლება ადამიანი მონობაში იყოს, მაგრამ მაინც თავისუფალი იყოს. შეიძლება ადამიანი მეფე იყოს, მაგრამ ამავე დროს ის იყოს მონა. იმიტომ რომ ჩვენში არის უამრავი უნება და ადამიანი რომელიც არის უნებებს დამონებული, ის როგორ გარის თავისუფალი? თავისუფალი არის არა ის, ვისაც აი რასაც მე მინდა იმას ვაკეთებ, მაშინ კი არა ვარ თავისუფალი. არამედ რაც გასაკეთებელია ის რომ მინდა, აი მაშინ ვარ თავისუფალი. მაგალითად, ახლა შეიძლება ახლა აი დაუშვათ მარხვის პერიოდია. Ну, მე ახლა თუ მომინდება შევჭამ ხორცს, თუ მომინდება არ შევჭამ. ახლა რომ მომინდა ხორცი და რომ შევჭამ, მაშინ კი არა ვარ თავისუფალი. აი რომ ჩემთავს რომ აიძულებ ის მინდოდეს, რაც საკეთებელია ქრისტიანისთვის, აი მაშინ ვარ თავისუფალი. მე თუ ჩემს თავზე ხელმწიფება არ მაქვს, რომ ჩემს დაცემულ ბუნებას ის ვაკეთებინო, რაც საჭიროა, მაშინ როგორ ღავარ თავისუფალი? ახლა მე თუ არ შემიძლია თამბაქოს გარეშე ყოფნა, როგორ ვარ მაშინ თავისუფალი? მე თუ დავუშვათ უკვე დავუშვათ აი სუფრი და ნავდექი და ვიცი რომ დანაკრებული ვარ, მეტი აღარ მჭირდება, მაგრამ თავში მომივიდა აზრი რომ წავიდე და კიდე რაღაც შევჭამო და ისე ძალიან მომინდა რომ ვერ ვაკონტროლებ ჩემ თავს და მივედი და კიდე რაღაც შევჭამ, სადღა მაშინ თავისუფლება? მე ჩემი თავის უფალი, ჩემი თავის ბატონი და ხელმწიფე აღარ ვარ უკვე. აი ამაშია საქმე. ქრისტიანული თავისუფლება ამას გულისხმობს და ნახეთ უფალი რას ამბობს. შეიცანით ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგათავისუფლებ თქვენ. ვინ არის ჭეშმარიტება? თავად იესო ქრისტეა ჭეშმარიტება. ის ამბობს, მე ვარ ჭეშმარიტება. მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. ესე იგი, აქ რა არის? აი თქვენ ვისაც ახლა, ვისაც ეკლესიურად არ უცხოვრია, იმას შეიძლება ნაკლებად იცოდეს ეს, მაგრამ აი ვინც ცდილობს, რომ თავის ნებებს მოერიოს და უშოთ, მან იცის, რომ ეს შეუძლებელი. მან იცის, რომ ეს შეუძლებელი. ამიტომ აქ რა არის, რომ ადამიანი თვითონ კი ვერ განიცმეც თავის თავს. აი იმ დღესაც ჰქონდა ამაზე საუბარი. ზიარების ლოცვებში არის ერთი ასეთი საინტერესო სიტყვები. თიხაი თვით განწმენდად ვერ შემძლებელ არს. თიხა ვინ არის? თიხა ადამიანია, მიწისაგან შექმნილი. ზოგან მეთქი წერია თივა. თივა არ არის სწორი, იმიტომ რომ თივა არის იქ შეცდომით წერია. იმიტომ რომ ძველ ქართულად ის ხარი ასო, ის 500 რო იყო დამატებული და ახლა რო აკლია ახალ ქართულში, ერთ-ერთი იყო ხარი, რომელიც გავს ვს. ვ არ არის, მაგრამ გავს და ვიღაცა მეტყობა, ვინც არიცოდა ეს თივას, თიხას მაგივრად თივა დაწერა და შინაარსი არ არის ამის სწორი. ადამიანი თივა არ არის, ადამიანი თიხისგან არის შექმნილი, ხო, მიწისგან არის და თიხაი თვით განწმენდა და ვერ შემძლებელ არს. ადამიანს არ შეუძლია რომ საკუთარი თავი განწმინდოს. აი ჩვენ ხო გვინდა დავუშვათ რომ აი თავშეკავებული ვიყოთ, მაგრამ არ გამოგდის. აი ხო გვითხავს რომ ზედმეტი მოგვივიდა საჭმელი, რაღაც ზედმეტი მოგვივიდა ლაპარაკი, არ გვინდოდა, მაგრამ მოგვივიდა. ზოგჯერ არის რომ ადამიანს გინდა რომ თავშეკავებული იყო თუნდაც საუბარში, მაგრამ მერე აღმოაჩინე რომ თავი ვერ შეიკავე. რაღაც ის თქმა ისე ძალიან მოგინდა რომ იცოდი რომ იმის თქმა ცუდი იყო, მაგრამ აი თქმის მომენტშიც კი იცოდი, როცა ამბობდი მაშინაც კი ხვდებოდი რომ ამის თქმა არ შეიძლებოდა და ცუდი იყო, მაგრამ მაინც ვერ შეიკავე თავი და თქვი. აი ამაშია სწორედ რომ ადამიანი არ არის ხელმწიფე საკუთარ თავზე, თავის უფალი არ არის. და ახლა ჩვენ თუ დავარქმევთ თავისუფლებას იმას, რასაც მე მინდა იმას გავაკეთებ, ეს არა, ეს მონობა არის, ამათი მცოდის მონობა.
თავისუფლება მაშინ იქნებოდა, როდესაც მე შემეძლებოდა ჩემი თავისთვის მებრძანებინა და გონიურულად, რასაც ჩემი გონება მოიფიქრებდა, აი ის გამეკეთებინა. და არა ის, რასაც ჩემი დაცემული ბუნება მიკარნახებდა და წამიყვანდა და გამაკეთებინებდა. და ზოგადად აი ადამიანებთან ურთიერთობაშიც ფასობს ის ურთიერთობა, სადაც არის თავისუფლება. ეს იქნება ცოლ-ქმრობაში, მეგობრობაში, მამისა და შვილის ურთიერთობაში და ასე შემდეგ, ბატონისა და მსახურის ურთიერთობაში. იმიტომ რომ ღმერთი ადამიანს თავისუფლებას უტოვებს. ღმერთი არ ძალმომრევლს ადამიანის არჩევანზე და ნებაზე. ის ჩვენ გვეუბნება, რომ აი ამ შემთხვევაში ასე იქნება. ის ამბობს, ნეტარიყვნენ გლახაკნი სულითა. ის არ ამბობს, გინდა თუ არა გლახაკი იყავი სულით. მაგრამ გვეუბნება, ბედნიერია, ვინც სულით არის გლახაკი. ბედნიერია, ვინც ღვთის მოშიშია. ვინც საკუთარ ცოდებზე ნანობს, ვისაც სიმართლისათვის წყურია და შია, ვინც გულით წმინდაა და ასე შემდეგ. მაგრამ ის არ ძალმობს, გინდა თუ არა წმინდა იყავ, მაგრამ არის მოწოდება, იყვენი წმინდა, რამე თუ მე წმინდა ვარ. და ეხლა აი უბრალოდ რომ წარმოვიდგინოთ, აი ახალგაზრდა ბიჭს ყავს შეყვარებული და მან უთხრა, რომ ხო არ გავიხსენოთ დღეს დაუშვათ, ან კინოში ხო არ წავიდეთ, ან რაღაცა და თუ ისიც თანხმობას გამოხატავს, ეს უკვე სასიხარულოა, იმიტომ რომ ორივეს უნდოდა ამის გაკეთება და გაიხსენოს. და ეხლა მე თუ ვინმე ძალით წამოვიყვანდა, მე ვიცი რომ მას არ უნდოდა და ძალით არის წამოსული, მაშინ რაღა ამ თუნდაც ამ გასეირნების ფასი. ან იმ მეგობრობის ფასი რა არის, როცა ვიცი რომ მე ძალით ვაკეთებინებ ამას. ის სხვა მომენტია, რომ ის ადამიანი თავის თავს აიძულებს ეს გააკეთოს. მაგალითად, აი მეგობრობის შემთხვევაში. მე რაღაცა მჭირდება, ჩემს მეგობარს ეზარება, მაგრამ მან თავისი თავი აიძულა, რომ წამოსულიყო და ჩემთან ერთად გაეკეთები. ამ შემთხვევაში ეს კარგია. მაგრამ მე თუ აიძულე ის, რომ გინდა თუ არა წამოდი, ან როგორც იტყვიან, აი ნამუსზე შეაგდო არა სინდის, თუ ასე გავაკეთებინე, აღარა აქვს იმას ფასი მაშინ. ფასი მაშინ აქვს, როდესაც მან თვითონ გადაწყვიტა. შეიძლება სულაც უჭირდა ამის გაკეთება, მაგრამ წამოვიდა და გააკეთა. ხო ესეა რა? ახლა მაგალითად მამა რო შვილს რაღაცას ეუბნება, ან დედა რო ეუბნება, ფასი როდის აქვს ამ შვილის კარგ საქციელს? როდესაც შვილს თავისუფლება აქვს მიცემული. როდესაც ის შეზღუდულია და სხვაგვარად უბრალოდ ვერ შეძლებს რომ მოიქცეს, მაშინ რაღა მისი გაკეთებული საქმის ფასი? ამიტომ აი ჯობია უთხრა რომ აი ასე ჯობია გააკეთო, ვიდრე გინდა თუ არა ასე გააკეთე. ჩვენ ლექტორი ყავდა მამა მაქსიმე, ძალიან კარგი პიროვნება და ძალიან სულიერი ადამიანი და ის გეუბნეოდა ერთხელ რომ მამა ჩემსო ასეთი თვისება ჰქონდა რომ რაღაცას რო გვეტყოდა მე გეუბნეოდა ხოლმეო რომ აი მე გითხარითო და მე არ დამაბრალოთო თუ ეს საქმე კარგად არ გამოვიდა. და ეს რო ამას რო გეუბნეოდაო მე და ჩემს ძმას, უფრო თითქოს აი პასუხისგებლობას გძნობდით. მას რო ეთქვა რომ გინდა თუ არა ეს გააკეთეთო, მაშინ არ ვიცოდით რა იქნებოდა, მაგრამ რო გეუბნეოდა რომ აი მე გითხარით რომ ასე უკეთესია დანარჩენი თქვენიც და გეშინოდა რომ ისე არ გავგეკეთებინა და სხვაგვარად გავუკეთებინა, ამისი გეშინოდა, იმიტომ რომ მან თავისუფლება დაუტოვა. და თუ ეტყვი რომ ასე უკეთესე, მშობლის მოვალეობა რა არის, რომ შვილს ასწავლოს რა არის კარგი და რა არის ცუდი, რატომ არის ის კარგი და რატომ არის ცუდი. აი ეს როგორც იტყვიან, თეთრისა და შავის გარჩევა ასწავლოს, რომელიც დღეს გაცილებით რთული გახდა ვიდრე ადრე. ასწავლოს ეს და მისცეს თავისუფლება. მითუმეტეს ეს იგულისხმება, ახლა შეიძლება სამი წლის ბავშვს ვერ მისცე ეს თავისუფლება, იმასაც კი რაღაცა მომენტში უნდა მისცე თავისუფლება. რომ უთხრა მაგალითად, აი ამას თუ გააკეთებ და უშოთ ამის შედეგად მე აი აქ წაგიყვან გაგასეირნებ. თუ არ გააკეთებ, მაშინ არ მოხდება ეს. მაგრამ არჩევანი შენზეა, შენ გადაწყვიტე. გინდა თუ არა გააკეთე და ეს რაღაც ისეთი ფორმაა, რომ ახლა ჩვენ თავსაც რომ დავაკვირდით, როდესაც გეკძალავენ რაღაცას, არ გამოდის რაღაც. აი თავისუფლებას რო განიჭებენ, უფრო ის ხარ, რაც ხარ სინამდვილეში. თუ გინდა ადამიანი გაიგო რა არის, დიდი თავისუფლება უნდა მისცე.
არჩევანის უფლება მის. თუ არ და ვერ გაიგებ რა არის. ახლა წმინდა ბასილი დიდი ამბობს. კითხოს სწავს, რატომ არ შექმნა ღმერთმა ისეთი, რომ დაუცემელი ყოფილიყავით. დაუცემელი რო ყოფილიყავით, რატო არ შექმნა ესეთი? და იმიტომ არ შექმნა, რომ მაგალითად სახური თუ არასწორად იქცევა, მას თუ თავისი ბატონი შეკრავს, შებოჭავს და ამითი ხელფეხს შეუკრავს ბოროტების გზაზე, ის ვერასოდეს ვერ მიხვდება, როდის გამოსწორდა ეს სახური. აი ამაშია, ვერ მიხვდება, იმიტომ რომ უბრალოდ იმას არ აქვს საშუალება ბოროტება ჩაიდინოს. ამიტომაც 60-ში რომ იყო ის ორი ხე დანერგილი სიცოცხლისა და მეორე იყო სიკეთისა და ბოროტების შეცნობისა, ესეც სწორედ ამიტომ იყო, რომ გარჩეულიყო ვის უნდა ღმერთთან და ვის არ უნდა ღმერთთან. და ეს გადარჩევა ყოველთვის მიმდინარეობს, ახლაც მიმდინარეობს, ახლა კიდევ უფრო მკვეთრად მიმდინარეობს ეს გადარჩევა. ვის უნდა თავისი შეგნებით ღმერთთან და ვის არ უნდა. ახლა მაგალითად იყო ხოლმე ასეთი შემთხვევა, რომ მოიტაცებდნენ ხოლმე ქალს. არა, ახლა ნუ დღეს რო ვინმე მოიტაცოს, დღეს პირიქით, მე მგონი გოგონები უფრო აპირებენ ბიჭების მოტაცებას, ვიდრე პირიქით, მაგრამ ხო იყო, რომ კაცი მოიტაცებდა და ცოლად ჰყავდა მთელი ცხოვრება. ეს ქალი ვერ მოდიოდა. იმიტომ ვერ მოდიოდა, რომ მას ისეთი სახელი დაერქმეოდა, რომელიც შეიძლება ვეღარც კი გათხოვილიყო. ამიტომ ბევრი ქალი ითმენდა ამას. და არის ისეთი ოჯახები, სადაც ამის გამო ეს ქალები უბედური იყვნენ მთელი ცხოვრება. არ უყვარდათ, უბრალოდ ითმენდნენ იმას, რომ ეს ასე უნდა ყოფილიყო და მორჩა, მეტი არაფერი. და მე ვფიქრობ, აი რა თუნდა კაც ისეთი მეუღლე, რომელსაც არ უყვარს, თან იცის, რომ არ უყვარს. და უბრალოდ მოიტაცა და წაიყვანა. აი რა შეჭირდება ესეთი. მაგრამ თუ ამას სიყვარულით გააკეთებ და ეს სხვა არის. აი ყველა შემთხვევაში ესე შეიძლება მიუდგეს ადამიანი, რომ ადამიანს უთხას, აი ასე თუ იზავ, ასე იქნებ. აი მოძურისა და სულიერი შვილის დამოკიდებულება. რისი მოვალეა მოძღვარი? მოძღვარი მოვალეა ჩვენ გვასწავლოს სახარების მიხედვით, რა არის სიკეთე და რა არის ბოროტება. და არჩევანი არის ჩვენს. პასუხისგებლობა მთლიანად არის ჩვენს. ჩვენ არ ვიფიქროთ, რომ აი მოძღვარზეა პასუხისგებლობა და ეხლა ის რომ მეტყვის ეზიარეო, მაშინ უნდა ვეზიარო, ის რომ მეტყვის აბა ახსარებაზე მოდიო, მაშინ უნდა მივიდე, ეს წაიკითხეო, ის წავიკითხო. ესმით, პასუხისგებლობა არის ჩვენს, რომ ის მოვალეა გვითხრას, რა არის სახარებისეულად სწორი ღვთის წინაშე და რა არ არის სწორი. და მე დანარჩენი შენ უნდა გააკეთო. აი ზალახთმაში ასეთ რამეს ეუბნება წინასწარმეტყველის პირით უფალი მუდლებს, რომ როდესაცო დაინახავთო ცოდვას მომავალსო და თქვენ არ აღყვირდებითო და არ გააფრთხილებთ ხალხსო და ხალხი ამის გამო ცოდაში ჩავარდება, მაშინ თქვენ დაგჯით ამ ცოდვის გამო. მაგრამ თქვენ თუ იტყვით, გააფრთხილებთ ხალხს და ისინი მაინც ჩავარდებიან ცოდაში, თქვენ თავისუფალი იქნებით, მაგრამ ისინი დაიჯებიან. აქაც ესეა. მოძღვარი ვალდებულია ჩვენ გვასწავლოს კარგი და ცუდი, მაგრამ არჩევანი ჩვენზე. არჩევანი მოძღვარზე არ არის, ის არ არის. ეხლა მაგალითად ადამიანი ექიმთან რომ მიდის, ექიმი რისი მოვალეა? მოვალეა, რომ დიაგნოზი სწორად დასვას, სწორი მკურნალობა დანიშნოს. მაგრამ ის არ არის მოვალე დააძალოს პაციენტს, თუნდაც ძალიან უყვარდეს, დააძალოს, რომ გინდა თუ არა ეს გააკეთო, მაგრამ ის მოვალეა ურჩიოს. ხო ასეა რა? და თუ წამოვა პაციენტი და არასწორად გააკეთებს, შეცვლის რაღაცას, არასწორად დალევს, დაუდევრობით შეასრულებს იმ რეცეპტს, არა, მაშინ ვინ არის დამნაშავე? ვინ არის და ადამიანია დამნაშავე? აი ამაშია საქმე. ან მაგალითად აი თუნდაც აი დაძრის სახურები არიან, ხო, მედავით ნესტიქაროსანი გალობელი. მოძღვარი ვალდებულია უთხრას, რომ აი რა აუხსნას, რა არის ტიქაროსნის საკეთებელი დაუშვათ, რა უნდა გააკეთოს მედავითნემ გალობელმა. და დანარჩენი უკვე ეს თვითონ ეს დაძრის სახური არის ღვთის წინაშე პასუხისგებელი, პირველ რიგში ღვთის წინაშე, რომ მე აი ეს მევალებ.
და აქაც მას თავისუფალი ნება აქვს, უნარჩუნდება თავისუფლება. აქაც თუ მოძღვარი დაავალებს, რომ გინდა თუ არა ეს გააკეთე, ეს უკვე არასწორია. იმიტომ რომ ის ხო თავისი ნებით მოვიდა და გახდა მგალობელი, არავის დაუძალები, ანისტი ქაროსანი თუ მედავითნე თუ მესანთლე თუ სხვა. თავისი ნებით ხო გახდა და თავისი ნებითვე მას შეუძლია ეს საქმე გააკეთოს ან არ გააკეთოს. და პასუხისგებლობა არის ჩვენი ღვთის წინაშე. ისე როგორც სასულიერო პირი. მე ხო ძალით არავის უკურთხები ვარ, მე მოვალე ვარ ვემსახურო ხალხს, ვემსახურო ღმერთს. ეს ჩემი თავისუფალი ნებით. და მე ამას თუ გავაკეთებ, ხომ კარგი ჩემთვის. თუ არ გავაკეთებ, მაშინ მე ღვთის წინაშე ვცოდავ ამით. ანუ მე თავისუფლება მაქვს. ესმით, აი ამაშია საქმე და. ისედაც, ახლა აი ნახეთ როგორ არის 59 ფსალმში ჩვენ ხშირად ვკითხულობთ, ისე იმას უბრუნდები, ქრისტიანული თავისუფლება რა არის. როგორ არის ნათქვამი იქ, რომ სულითა მთავრობისათა დამამტკიცემეო, ჩვენ ამაზე ხშირად გვითხოვს. სულითა მთავრობისათა. რა არის მთავრობის სული? ეს მთავრობის სული არის აი ხელმწიფების სული. ჩვენ საკუთარ ნებაზე ბატონობის სული. საკუთარ ნებაზე, საკუთარ დაცემულ ბუნებაზე ბატონობის სული. აი ამ სულით განმამტკიცეო ჩვენ უფასოებნებით. და საკუთარი თავის უარყოფა ეს არის იგივე ღვთის მორჩილება. ღვთის ოღონ მორჩილება და მონობა სხვა რამეა. ბრმა მორჩილებას და მონობას ქრისტიანობა არ ითხოვს. ეს არ არის სწორი. მორჩილება არის როდის როდესაც მე მოძღვარი დამანახებს რომ რატომა ეს საქმე საკეთებელი. აი მაგალითად ელემენტარული მაგალითი რო თქვა. რატო უნდა ვიკითხო მე მაგალითად წმინდა წერილი. სახარება რატო უნდა ვიკითხო? მე თუ არ ვიცი რატო უნდა ვიკითხო და მარტო იმიტომ ვკითხულობ, რომ ეს მოძღვარმა მითხრა, რომ უნდა იკითხო, ეს არ არის სწორი. მაგრამ მე თუ მოძღვარი ამიხსნის, რომ რატო უნდა ვიკითხო, რომ ამის გარეშე რომ ქრისტიანი უბრალოდ ვერ ვიქნები, რომ ქრისტეს შესახებ მისი საქმეების, მისი განწყობის, როგორ უყურებს ქრისტე ამ წუთის ოფელს, რა სულით ცხოვრობს, მე ამას თუ არ ვეცნობი, ყოველდღიურად ეს როგორც აი მე რომ სუნთქავ, ისე თუ არ არის ეს წმინდა წერილი ჩემთვის. მე უბრალოდ ქრისტიანი ვერ ვიქნებ. მარტო იმანეს თქვა, იმანის თქვა, ამით ადამიანი ქრისტიანი ვერ ახდება და მე როდესაც გავიგებ, რომ აი ეს არის და მე ჩემი შეგნებით დავემორჩილები მოძღვრის კურთხევას, რომ აი თურმე ეს ამიტომ ჭირდება, მე ამიტომ მირჩევს მოძღვარი წაიკითხო. აი მე თუ ამ შემთხვევაში ვიწყებ კითხვას, ეს არის მორჩილება. და თუ არ ვიცი რატო უნდა ვიკითხო და მეტყვიან რომ შენ ეს წაიკითხე და ვკითხულობ, ეს არ არის კარგი. იმიტომ რომ ეგრე შეიძლება სხვა რამეც გითხრა, სხვა რამეც გააკეთო და რა გამოვა? თუ ცუდ რამეს გეტყვია, მაინც აკეთებ, თუ კარგს გეტყვია, მაინც ბრმა საეკი და 2:40 ჩავარდაო და. ამიტომ ჯობია გაშინა არსებულად, ამ დროს უკვე ადვილია მორჩილება. შენ იცი ამას რატო მაკეთებ? იცი ახსარება რატო უნდა თქვა? იცი რატო უნდა ეზია? აი ეს არის სწორი მიდგომა და დამოკიდებულება და ამ დროს როდესაც შენ თავს უარყოფ, შენ შეიძლება არ გინდა ამის გაკეთება. შენ კი განაშენ არ გინდა, შენ დაცემულ ბუნებას არ უნდა, რომელიც სოდისკენ არის მიდრეკილი, ამას არ უნდა. მაგრამ შენ ხო იცი შენი გონებით, რომ ეს საჭიროა ამის გაკეთება. მაგრამ ამ დროს რა ხდება? ამ დროს ჩვენ არ შეგვიძლია, აი იგივე დავშოთ წეღარას ზედმეტი ლაპარაკი, ზედმეტი რაღაცის ჭამა, არ გინდა, მაგრამ მაინც ჭამ. ამ დროს არის საშველი სად, საშველი არის ქრისტეში გამოსავალი. ამიტომაც თავიდან რითიც დავიწყეთ, უფალი ამბობს შეიცანით ჭეშმარიტება, ანუ შეიცანით ქრისტე და ის თქვენ გაგათავისუფლებთ. ღვთის მადლი რო ადამიანს მიეხმარება, მას უკვე შეუძლია რომ გათავისუფლდეს ამათი უნებისაგან. არ ადამიანმა თვითონ რამდენიც არ უნდა მოინდომოს, ამისგან ვერ გათავისუფლდება. და რითიც თავიდან დავიწყეთ, რომ შეიძლება ადამიანი მონა იყოს, პავლე მოციქული პირდაპირ ეუბნა საპყრობილეშია, რომ ის თავისუფალია. თავისუფალია, მას შეუძლია იყოს თავისუფალი. იმიტომ რომ ღმერთი მიკერძოებული არ არის. ვიღაცა მონობაში დაიბადა, დღეს აღარ არის ბატონყმობა, მაგრამ ხო იყო ეს. ვიღაცა დაიბადა და იცოდა, რომ მთელი ცხოვრება მონა უნდა ყოფილიყო. მაგრამ მას შეეძლო რომ ღვთის წინაშე თავისუფალი ყოფილიყო. მაგრამ ბატონი შეიძლება მონა ყოფილიყო თავისი ნებების. ამიტომ ამბობს სოლომონ ბრძენი რომ მამაციო სულგძეს ჯობია და შემდეგ ამბობს
და საკუთარი თავის ბატონი ქალაქის ამღებს. საკუთარი თავის ბატონი და ხელმწიფე უფრო დიდია ღვთის წინაშე, ვიდრე მთელი სამყაროს დამპყრობელი ესე. იმიტომ რომ შეიძლება მთელი სამყარო დაიპყროს, მაგრამ თავის ნებებს და სულ მიდრეკილებს ვერ მართავდეს. აი ამაშია საქმე. აი ეს არის სწორი ქრისტიანული თავისუფლება. და ის რომ მე მინდა ამ ცოდვას ჩავიდან, მინდა იმ ცოდვას, ეს არ არის თავისუფლება. მაგალითად, აი ადამიანს უყვარს სერიალების ყურება, უყვარს თამბაქოს მოწევა, უყვარს დაუშვათ დალევა, უყვარს რაღაცა, აქვს რაღაცა მამკიერებები, რომელიც უყვარს. ახლა დალევა ცოდვა კი არ არის ზომიერად გაკეთებული, მაგრამ აი ნებაროა ჩემში და უკვე ამის გარეშე არ შემიძლია, ეს უკვე პრობლემა. ხო და ახლა წარმოედგინეთ ესეთი ადამიანი, რომ წაიყვანო სადმე დასასვენებლად. ზღვაზე წაიყვანო, მთაში წაიყვანო. და იქ არ იყოს არც სერიალი, არც თამბაქო და არც სასმელი. ესეთი ადამიანი იქ ხო დაისვენებს თუ პირიქით დაიტანჯება და ერთი სული ექნება, რომ აქ ჩამოვიდეს და გააკეთოს. ეს არ არის თავისუფალი. ამეებზეა მიჯაჭული. როგორ შეიძლება ასეთი თავისუფალი იყოს? ვიღაცას უყვარს დაუშვათ მანქანით სიარული. ვიღაცას თავის სახლი უყვარს ძალიან და იმაზეა მიჯაჭული. ეს ამის გარეშე უკვე ცუდად არის. როგორ არის მაშინ ის თავისუფალი? არ არის თავისუფალი. არამედ რაღაცეებზია ჩავხაუჭებული. და სულის გადარჩენა და სულის ცხონება ის კი არ არის ახლა როგორც მაგალითად მუსულმანებს აქვთ სწავლება, რომ იქ წახვალ და რაც შენ აქ გიყვარდა, იქ დაგხვდება და ყველაფერი რაღაც ბედნიერი ცხოვრება იქნება. ქრისტიანული გაგებით სულის გადარჩენა და ცხონება არის უფალთან ერთად ყოფნა. და მე თუ აქ არ მსიამოვნებს უფალთან ერთად ყოფნა ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოველდღიურად ცოცხალი ურთიერთო, მე თუ არ მსიამოვნებს უფალთან, მაშინ ჩემთვის სულისხონება უბრალოდ გაუგებარია. რა არის სულისხონება მაშინ? კარგი სახლები და მანქანები და ისინი, როგორც ამას მუსულმანები ამბობენ, ეს არის მაშინ სულის გადარჩენა? ხოდა ქრისტიანი რაც შეიძლება თავისუფალი უნდა იყოს ყველაფერი ამისაგან, მიწიერისაგან. ეს არის მიზანი ქრისტიანისა. თორე სხვა შემთხვევაში თავისუფლება უბრალოდ არ არსებობს. და მშობლისა და შვილის დამოკიდებულებას რაც შეეხება, კიდე არის ხოლმე ხშირად ასეთი რამ, რომ აი სიტყვა ძალიან დიდი ძალა აქვს. ჩვენ აი მე ვაკვირდები ხშირად ვეუბნებით ბავშვს, რომ ეს არ გააკეთო, თორე ასე მოგივა. თორე ასე მოგივა. ეს არ არის სწორი ნათქვამი. არ ეს ამას უკვე ძალა აქვს. შეიძლება მართლა მოვიდეს იმის გამო, რომ შენ ეს თქვი. ამას ჯობია თქვა, რომ შენ ასე არ გააკეთო, რომ ასე არ მოგივიდეს. რომ ასე არ მოგივიდეს. შეიძლება ასე მოგივიდეს. გესმით? შენ შეიძლება ზუსტად იცი, რომ ასე მოუვა. ან მაგალითად აი თასმა აქვს ადამიანს გახსნილი ფეხსაცმელზე და ეუბნები, რომ შეიკარი, რომ არ წაიქცე. შეიძლება წაიქცე. ასე არ ჯობია უთხრა, ვიდრე უთხრა შეიკარი, თორე წაიქცევი. შეიძლება მართლა წაიქცეს იმის გამო, რომ შენ ასე უთხარი. იმიტომ რომ სიტყვას თავისი ძალა აქვს. ერთხელ აი წეულას კიდე ძალიან აი ასაგუთრებით ახლა მანდილოსნები ხო რაღაცა თითქოს არაფერი ყოველდღიურობაში აი ხმარება. ერთხელ იყო ესეთი შემთხვევა, რომ ერთ ქალს თავისი დიშვილი ყავდა ჩაბარებული და ეს დიშვილი მდინარეზე გაიპარა. და მან დასწეულა, რომ შენ არ მოდი სახლში ცოცხალი. და მართლაც ის ბავშვი იქ დინარეში დაიხჭა. ახლა ჩვენ ვიტყვით, რომ უბრალოდ დამთხევა, უბრალოდ დამთხევა არ არსებობს. სიტყვას თავისი ძალა აქვს. აი, გააფრთხილო ჯობია, ამასთანავე მეუფე ანდრიაც ამბობდა. ახლა მაგალითად ადამიანს შეხედე და სულაც ისე აცვია დაუშვათ და ისე გამოიყურება, რომ არ მოგწონს. მაგრამ შენ არ უნდა უთხარ, რომ შენ რას გახარ. არამედ უნდა უთხარ, რომ აი ამას თუ ასე სხვაგვარად ჩაიცვამდი, ან სხვაგვარად მოწესრიგე, უფრო ლამაზი იქნებოდი. ესმით, ანუ მიუთითო კარგისგან და არ უსაყვედურო ცუდის გამო. აი ამას ძალიან ჩვენ შვილებთან ურთიერთობაში საფუძვხაროდ ხშირად გვეშლება. მიუთითო კარგისგან, წაახალისო კარგისგან, ვიდრე ცუდის გამო უსაყვედურ. უთხარ რომ აი შენ ეს რა კარგად გააკეთე. აი ამას შენ კარგად გააკეთე და არ უთხარ რომ შენ ეს რა გაგიკეთებია. აი ამას, იმიტომ რომ აბა ჩვენ თავზე წარმოვიდგინოთ, ჩვენ რა უფრო სიკეთისგან შედეგი რა უნდა იყოს? თავი ხო შედეგი აქვს.
მთავარი სხვა არ არის, მე ჩემი სიმართლე დავაფიქსირო. მთავარი არის შედეგი, რა უნდა მოყვეს ამას შედეგად. და კარგ შედეგამდე რა მიიყვანს ადამიანს? მიიყვანს ის, რომ სიკეთისგან უბიძგო, უჩვენო. რა შეეხება აი მეორე საკითხი, მე ეს მინდა ვთქვა აღსარებასთან დაკავშირებით. ჩვენ კი ერთში ვცხოვრობ და ჩვენი აღსარება რაღაცით განსხვავებულია მონასტრული აღსარებისაგან, მაგრამ მაინც მე ვფიქრობ, რომ ჩვენი აღსარებები არ არის სრულყოფილი და ჩვენ არა გვაქვს სწორი მიდგომა აღსარებებთან. აი რას გულისხმობ. ხშირი არის შემთხვევა, მე ყოველ შემთხვევაში ასეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ადამიანი აღსარებას წერს და ესეც უკვე პრობლემაა, რომ წერს და არა ამბობს, უშუალოდ აღსარებაზე მოსვლის წინ. ან კარგ შემთხვევაში წინა დღეს, რომ იცის, რომ მეორე დღეს უნდა მოვიდეს. ეს არ არის სწორი, იმიტომ არ არის სწორი, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში გგონია, რომ აღსარება არის ზიარებაზე დაშვების გზა. აი თითქოს ეს უნდა გავიაროთ, რომ ზიარებაზე დავუშვას. სინამდვილეში აღსარების საიდუმლო, ანუ იგივე სინანულის საიდუმლო და ზიარების საიდუმლო თავისი შინაარსით სხვადასხვა არის. ეს ერთი მეორეზე არ არის დამოკიდებული. სხვადასხვა. და სინანული კიდე არის არა ის, რომ მე ვაღიარებ ჩემს ცოდვებს. სინანული არის ის, რომ მე გადაწყვეტილებას ვიღებ, ეს აღარ გავაკეთო. აი ქართული სიტყვა ამას მაინც და მაინც კარგად ვერ გამოხატავს. არის რაღაც საკითხები, რასაც ქართული სიტყვა კარგად გამოხატავს. არის რაღაცა, რასაც ვერ. მაგალითად, სინანული უფრო დაკავშირებულია, რომ მე რაღაცას ვნანობ. ნეტავი ეს არ გამეკეთებინა. ესმით, ნეტავი არ გამეკეთებინა. აი ბერძნულად არის მეტანია. მეტანია, ასე ზოგი ამბობს მეტანოია, მაგრამ ბერძნულად ოდაირო ერთად არის მეტანია, ი ასე იკითხება. მეტანია რას ნიშნავს თავის შინაარსით? რომ გონების ცვლილებას. აი 180 გრადუსით რომ შეიცვლება ჩემი გონება. მე რო ასე ფიქრობდი და აქეთ მივდიოდი, ახლა შეიცვალა და პირიქით ფიქრობ. აი ეს არის, ცოდვა რა არის? ცოდვა არის ღმერთისაგან დაშორება. აი მე ადრეს ვთქვი, პავლე მოციქული მრავლობიჩი ცოდვას არ ამბობს. ცოდვებს არ ამბობს, ცოდვას ამბობს, იმიტომ რომ ცოდვა ერთია, ღვთისგან დაშორება. ყველა ცოდვა, ყველა ეს გარეგნული ქმედება ჯერ შიგნით არის და ეს შიგნით თუ არის, ღმერთს გვაშორებს, ჩვენი აზროვნება, ჩვენი მოწადინება, ხო? და ცოდვა არის ეს, იმიტომ რომ ღმერთს შორდებ. და სინანული არის, ანუ მეტანია გონების ცვლილება, რომ ღმერთს კი აღარ შორდებ, პირიქით ღმერთისგან დავიწყებ სვლას. აი ეს არის და ეს ახლა მარტო იმით, რომ ფურცელზე ადამიანმა ჩამოწეროს და ამ დროს ადამიანი ხო არც განიცდის რაღაცა, არც სიცხვის არ განიცდის, არც რაღაცა არასწორი დამოკიდებულება. ამას ჯობია, რომ ადამიანი მოვიდეს და თქვას, რამ გამოიწვია ეს ცოდვა, რატო მოხდა ეს. ანუ მაგრამ ეს რო თქვას, ჯერ საკუთარ სულში უნდა ჩაიხედოს მანამდე. თუ არ ჩაიხედა, ვერც ამას ვერ იტყვის. მარტო ის იტყვის, რაც გარეგნულად მოხდა, რასაც სხვები ცხედავენ. მაგრამ ცოდვა მარტო ის კი არა, რასაც სხვები ცხედავენ. ცოდვის სათავე ის არის, რასაც სხვები ვერ ხედავენ, რა მოტივაცია ჩემში იყო, რამაც გამოიწვია ეს ცოდვა, ეს ხილული შედეგი, რამაც მოიტანა ჩემი ქმედებისა. ამას ხო თავისი მოტივაცია ჰქონდა შიგნით. აი ეს არის მთავარი, რამ გამოიწვია ის. და ეს რო დაინახოს ადამიანმა, ცოტა მეტი უნდა იფიქროს, ვიდრე მანამდე ფიქრობდა. ანუ აღსარებაზე რომ მოდის, აი სულაც ძალიან კარგია, რომ ადამიანის საღამოთი სანამ დაწება და სანამ საღამოს ლოცვა სიტყვის, დაждდეს ცოტა ხანი ხატებთან, დაფიქრდეს რა მოხდა დღეს. რა მოხდა დღეს, რა განწყობები იყო ჩემში. და პირველ რიგში ღმერთს თხოვოს, აი ხატების წინაშე ითხოვოს შენდობა ყველა იმ გარეგნული თუ შინაგანი არასწორი მოქმედების გამო, რაც იმ დღეს მოხდა. აი ძალიან კარგი. მეორე დღეს იგივე გააკეთოს, მესამე დღეს და უკვე კვირის ბოლოს ეცოდინება, ამ კვირაში რა ხდებოდა ჩემს შიგნით, რა ხდებოდა, რა პრობლემები იყო, რა იყო გამოსასწორებელი. და მეორე უფრო სწორი იქნება ადამიანის აღსარება და ეს აღსარება, ასეთი აღსარება ადამიანს ცვლის, ადამიანი ამ დროს განიცდის ფერის ცვალებას. თორე აბა რატომ არის ახლა, რომ ჩვენ მოვდივართ ყოველდღიურად და თქვენ თუ დააკვირდებით, თქვენ შეგიძლიათ არ გადაყაროთ ის ფურცლები.
რითიც აღსარებაზე მოდიხარ და დაინახავთ, რომ ერთი 10 აღსარება რო გავა, რო შეადარო, დიდი განსხვავება არ იქნება იქ. ეს მე საიდან ვიცი? მე შემიძლია აი რომელიმე რომ მოდის, წავიკითხო და მივხვდე ვისი აღსარება. იმიტომ რომ წინაზეც ისეთი იყო და იმის წინაც ისეთი იყო და თითქოს უკვე შევეჩვი. ესმით აი რა შეასაქმე, ეს ცუდი. განეხლა ის იმას კი არნიშნავს, რომ თუ იგივე ცოდვაში ჩავარდი, აღარ მოხვიდი აღსარება, ზოგს ამის გამო წერიდება, რომ აბა იგივეს ხო არ ვიტყვი და თუ იგივე გჭირს, იგივე უნდა თქო. ექიმთან რა, ერთხელ თუ გაცივდი და მეორეთიც აღარ მიხვალ, იმის გამო წინაზეც რომ ამითი მოვედიო, ეგრე ხო არ არის? მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენს თავში უფრო მეტად უნდა ჩავიხედოთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, საერო აღსარება და მონასტრული განსხვავდება, იმიტომ რომ მათ უფრო დიდი საშუალება აქვთ იმისთვის, რომ საკუთარ სულში ჩაიხედო. ჩვენ ახლა ერთში ვცხოვრობთ და სულ გადარბენაზე ვარ, სულ ფორიაქია, სულ ფიქრის დრო არ არის. მაგრამ ჩვენ თუ არ გამოგვლიჯეთ ჩვენი თავი ამ წუთის ოფერს, თვითონ არ გვეტყვის, რომ ახლა შენ მოდის შენ სულზე იფიქრე. თითქოს ფიქრობს ადამიანი, ერთი საქმე მოდი აი ესე ჩავამთავრო და მოდი მე უფრო კარგად დავიწყებ ეკლესიურ ცხოვრებას. უნდა ადამიანს განა არ უნდა, განა ნებით კი არ უარყოს ღმერთს, რომ მე არ მინდა და მოდი ახლა ამ საქმეებში გადავერთვები. არა, უნდა, მაგრამ ყოველთვის ფიქრობს, რომ ხვალ როდისღაც დადგება ის დრო, რომ მე ამისთვის მოვიცლი და ეგეთი დრო არასოდეს არ დადგება. ეს აი თუ დაკვირვები ხართ რა, ეს გადაწყვეტილება შეიძლება რამდენიმე წლის წინაც კი მივიღოთ, რომ მოდი ესეც ჩამთავრდეს და მერე უკეთესად დავიწყებ. მაგრამ გავა კიდე რამდენიმე წელი და კიდე იგივე პრობლემა იქნება. რატო? იმიტომ რომ საქმე ხვალიდან არ იწყება არასოდეს. ეს პრობლემები ხო თითქოს რაღაცა ჩაცხრება, თითქოს მერე ახალი ისე შემოიპარება, ახალი რაღაც პრობლემა და საკეთებელი, რომ მართლა შემოიპარება, ვეღარ იგებ შენ რა რა. აი ესე ვარ ჩვენ გაფანტულები და ფიქრის დრო არ აგვაქვს, რომ რა ხდება ჩვენ შიგნით. და თუ არ იცი შიგნით რა ხდება, მაშინ ვერ შეცვლი იმას. ამიტომ აი მე ვცდილობ, რომ აღსარება მივიღო არა მარტო წერილობითად, თუმცა ხა რაღაც გამოვალ შემთხვევაში ასეც შეიძლება მოხდეს, მაგრამ ამას რომ ყოველ კვირეული სახე ქონდეს, ეს არაფრით არ შეიძლება, ეს ადამიანს არ შეცვლის. ამითი ადამიანი თავს იტყუებს და მას გონია, რომ მე რო ეხლა ამ ფურცელს მივადგე, იმაზე ეჭეთ დაარტყავენ, რომ ზიარებაზე შეგიძლია მიხვიდე. ეს არასწორი მიდგომა. შენ თუ არ მოხვედი, შენი სული და გული არ გადმოშალე აქ და არ ფი რა გაწუხებს. მაგრამ მეორე ის არის, რომ ძალიან ზედმეტიც არ არის საჭირო, რა თქვა. უშუალოდ რაც გაწუხებს, ის უნდა თქვა. არ შეიძლება მთელი დედამიწის ამბებს მოედო და ბოლოში რა გინდო და ის ვეღარ თქვა. არამედ რაც გაწუხებს კონკრეტულად თქვა ის. ოღონდ არა ისე, რომ დაუშვათ ერთი სიტყვით. არამედ შეიძლება რაღაც ზოგჯერ ადამიანს აწუხებს და ის ერთი სიტყვა სულაც ვერ გამოხატავს იმ შენს სათქმელს, რა უფრო მეტი გინდა თქვა. და ამის საშუალება არის ახლა, მადლობა ღმერთს, ახლა ორშაბათს აღამათის პარაკლისის მერე აი ხორჩებიან ხოლმე აღსარებას. შეიძლება ეს უფრო სწორი არის, სწორი მიდგომა აღსარების მიმართ. რა ვიცი, მარტო ის რომ ახლა ფურცელზე წერო და მიაწოდო და ეს წლები გრძელდებოდეს, ეს არ იქნება კარგი. რა სიტყვი ირაკლი? შეიძლება